Ara kalta mimartzala doba, sam sakhalzo da bitmim dinare, tekusmet dghiani kampaniis parlepshi kalta mimartzala dobis zina agdek diskusia gai marta. Romnis ptawari mizani zala dobis zina agdek brzolis kzebis da sakhwa da sazora dobis informirebulobis razrda iqo. Shekho drazek onkret uli keise bigani khiles, proyekti USAID isa da IFES is pkharda jarit khortzil deba. საქართველო კვლავ რამდენიმე წელია მიუერთდა მსოფლიო მასშტაბით აქციას, რომელიც იმართება 16-დღიანი კამპანიის ფარგლებში ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ. ჩვენ სწორედ ამასთან დაკავშირებით დღეს ჩავატარეთ უკვე საჯარო დისკუსია არა ქალთა მიმართ ძალადობას. ორგანიზაცია, რომელსაც მე წარმოვადგენ, წლებია უკვე ატარებს აი ამ შეხვედრებს ცნობიერების ამაღლების მიმართულებით და რაც შეიძლება, ეს არის მიმართული იმისთვის, რომ რაც შეიძლება მეტმა ქალმა უფრო და უფრო ხმამაღლა თქვას და არ დამალონ ინფორმაციები, არამედ ეს იყოს გამხელი, რომ შესაბამისად მერე პროვინციული ღონისძიებები განხორციელდეს და კამპანიის ფარგლებში შეხვედრა გაიმართა აღმოსავლეთ ევროპის პრავალპარტიული დემოკრატიის ცენტრის ქუთაისის ოფისში. ჩვენ ვისაუბრეთ სხვადასხვა მნიშვნელოვან თემაზე, მათ შორის საკანონმდებლო სიახლეების კუთხით, როგორც მოგახსენებათ, უკვე წლებია საქართველოს მიღებული აქვს კანონმდებლობა, შესაბამისი კანონმდებლობა ამ საკითხთან დაკავშირებით და მასში შესული სხვადასხვა ცვლილებების შესახებ, ასევე იმ დაგეგმილი ცვლილებების შესახებ, რომელიც ახლა მიმდინარეობს პარლამენტში. ასეთი სახის შეხვედრები ვთვლი, რომ აუცილებელია, იმდენად, რამდენადაც ეს კიდევ ერთი კარგი საშუალებაა საიმისოდ, რომ უფრო მეტად გაიზარდოს საზოგადოების ცნობიერება ამ საკითხთან დაკავშირებით. იმე წელიწადია მე თვითონ შინაურულად ვახორციელებ აი ამ გენდერის თემას და ქალთა მიმართ ძალადობის აღმოსაფრულად. მაქვს დასაქმებული, მყავს ოჯახიდან ასე ვთქვათ შევიწროებული მანდილოსნები და სოციალურად დაუცველი ქალბატონები. დღევანდელი შეხვედრის მიზანი იყო მოსწავლე ახალგაზრდობისთვის, დამსწრე საზოგადოებისთვის, ასე კერძოდ პროექტის მოკლე მიმოხილვა და ჩვენი ორგანიზაციის ჩართულობა გენდერის საკითხებში. რას აკეთებს